ხდება გოგოებოდა ბიჭებო და აი შეპირებული ვიდეო იმაზე თუ როგორ ვამზადებ მე სახლის პირობებში სტაფილოს ზეთს. დარჩით ჩვენთან ერთად და გავაკეთოთ ერთად სტაფილოს ზეთი. აი მოვიტანეთ ყველაფერი. მოვიტანეთ სათავსო სადაც გავაშროთ. დაგჭირდება ამისთვის სახეხი და რამოდენიმე სტაფილო. სტაფილო არ გარეცხილი, არ გათავოთ, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ნივთიერებების სტაფილო ზუსტად რომ კანში აქვს და ამის გათლა არ არის აუცილებელი. და დავაკეთებთ ახლა ჩვენი სტაფილოს დახეხვას. ამასაც გავაკეთებ სტერილიზაცია და დავხეხოთ. აი ეს გამოვიდა დაახლოებით 5 სტაფილოსგან. ახლა ამას ჩვენ გავიდანთ მზეზე და გავაშროფთ მანამდე სანამ არ გახმება და არ გამოვა ასე ვთქვათ სტაფილოს ჩირი. ესეც ასე ჩვენი სტაფილო, ესე გახმა გაშრა ასე ვთქვათ. თბილისში არის ძალიან კარგი ამინდი. და შეგიძლია აივანზე გააშროთ. აქ ჩვენთან მზე გამოვიდა და მე გაქრა და შესაბამისად შევდგი ეს დუხოვკაში. დუხოვკა ჩაფრთე 40 გრადუსზე, ოღონდ კარი დავტოვე ღია და მივიღე აი ესეთი გამხმარი კონსისტენცია, ასე ვთქვათ. ახლა რას ვაკეთებ მე ამით? მე მინდა გავაკეთო ორი ტიპის, ანუ ერთი მინდა გავაკეთო ჩემი სმუზებისთვის, იმიტომ რომ ამაში არის ძალიან ბევრი კაროტინოიდები და ძალიან კარგი არის ჯანმრთელობისთვის და მეორე მინდა გავაკეთო ჩემი კოსმეტიკისთვის. იმას რომელსაც გავაკეთებ კოსმეტიკისთვის, გადავიტან აი ესეთ ქილაში, ეს არის ультраის სფერის სხივებისგან დამცავი, ასე ვთქვათ, ამაში არაფერი არ გავა, ультраის სფერის სხივები მზის დამცავია, პრინციპში სახში ვინახავ, მაგრამ მაინც. და მეორე, რომელიც უკვე გადავასხი, აი ასე. ეს იქნება საჭმელად, ანუ ამას გამოვიყენებ ჩემ სმუზებში. ახლა მოდით მაშინ ერთად გადავიტანოთ. გადავიტანოთ ერთად აი ამ ჩემს წინასწარ მომზადებულ ქილაში. აი ასე 3/4-ი გავავსე, 3/4-ით არის ეს გავსებული და მე ამას დავუმატებ ახლა ორი ტიპის ზეთს. თქვენ შეგიძლიათ აბსოლუტურად ნებისმიერი ზეთი დავუმატოთ, რომელიც მოგწონთ. შეგიძლიათ დავუმატოთ აგრეთვე ზესუმზირის ზეთი, ნუ რა ზეთიც გინდათ. მე ვამატებ ორ ზეთს, ეს არის გარგარის ზეთი და ეს არის ნუშის ზეთი. დავამატებ ახლა ნახევარს, იმიტომ რომ ძალიან მომწონს ორივე ზეთი და გარგარის ზეთი არის გარდა ამისა სახის გამახალგაზრდავებელი და არის ყველასთვის, ყველა ასაკისთვის აბსოლუტურად ძალიან კარგი არის, განსაკუთრებით ასაკიანი და მშრალი კანისთვის. ამიტომ მე დავამატებ გარგარის ზეთსაც. გავავსებ და გარგარის ზეთი დამიმთავრდა. არა უშავს. დავამატებ მაშინ ისევ ნუშის ზეთს. ისე რომ ოდნავ დავფარო. და ამას ახლა რადგანაც ვაკეთებ აი ამ ქილას კოსმეტიკისთვის დავამატებ ცოტა ვიტამინ S, როგორც გითხარით ვიტამინ S-თან ფრთხილად ერთ წვეთს. შემდეგი რას ვაკეთებ? ჩვენი ზეთი ჯერ არ არის მზად. დავახურავ, დავახურავს. ამურებთ. და ერთი თვის განმავლობაში მშრალ ადგილას შევინახავთ. ყოველ დღე თუ არ დაგავიწყდება და ესე გადაატრიალეთ, მე პირადად მავიწყდება და არასოდეს არ ვაკეთებ. იშვიათად. და ერთი თვის შემდეგ ჩვენი ზეთები ორივე იქნება მზა გამოყენებისთვის. ანუ ამას მე შევინახავ სამზარეულოში, ქვევით. უჯრაში, სადაც მზის სხივები არ შედის და აქაც ცოტა სხვანაირი პროპორციები ავიღე, ანუ უფრო მეტი ზეთი დავამატე და ამას შევინახავ იმ კომოდში, სადაც მაქვს შენახული კოსმეტიკა. და შევეცდები თუ არ დამავიწყდება, ყოველდღე გამოვიღო, კვირაში ერთხელ მაინც გამოვიღო და გადავატარებო. ერთი თვის შემდეგ ჩვენი ზეთები იქნება მზად გამოყენებისთვის. ამას ვამატებ სმუზებში, ამას ვამატებ სახის საცხებში. აი ასე მარტივად დავამზადეთ ჩვენი
სტაფილოს ზეთი. Та-дам. შემდეგ იქნება ავოკადოს ზეთი. Машин გავაკეთოთ ერთად ავოკადოს ზეთი, პრინციპი არის იგივე. ვიყიდე 10 ავოკადო, მაგრამ ძალიან მიყვარს ავოკადო და ორი შევჭამე. არ ვარ დარწმუნებული, რომ სანამ დავიწყებ ამის დამზადებას, რომ ესე ინც არ გაქრება. ყოველ შემთხვევაში ანონსი შემდეგი რომელიმე ვიდეო, ვერ გეტყვით რომ შემდეგი იქნება, შეიძლება იმის შემდეგი იყოს. იქნება ავოკადოს ზეთი, რომელიც არის ფანტასტიური კანისთვის. აი, ფანტასტიური ზეთი კანისთვის და თმისთვის. არის ავოკადოს ზეთი, ამიტომ დავამზადოთ ერთად ავოკადოს ზეთი. გემშვიდობებით მაშინ და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.